საღამოშიდობის პირველი არხის ეთერში საფეხბურთო მიმოხილვის დრო არის, ცოტა მოგვიანებით გავდივართ ეთერში, თუმცა გარკვეული მიზეზების გამო ალბათ თქვენ თვითონაც ძალიან კარგად ხვდებით. იმედია ამის შემდეგ ჩაულდროს 24 საათს და 20 წუთზე ტრადიციულად გავალთ ეთერში ყოველ ორ შაბათს. დღევანდელი ჩვენი გადაცემა, როგორც ყოველთვის, ორ ნაწილად იქნება დაყოფილი. პირველ ნაწილში ვისაუბრებ საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატზე, გუშინ წინ გამართულ ტურზე, ხოლო გადაცემის მეორე ნაწილში ფიქრობ ძალიან საინტერესო თემა იქნება. სტუმრად ყავს ეხლავე წარმოადგენ საქართველოს ფეხბურთელთა ასოციაციის პრეზიდენტი ბესო აბაშიძე. არ არის დიდი ხანი, რაც ეს ორგანიზაცია დაფუძნდა და მარსებული სიტუაციიდან გამომდინარე, ბესო ფიქრობ ძალიან საინტერესოა ამ ორგანიზაციის შესახებ და ზოგადად მე ერთსაც დავამატებ. ორი დღის წინ ჩამოვიდა ბესო სლოვენიიდან, სადაც ფიფროს გენერალური ასამბლეა გამართა და ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე იყო იქ საუბარი და ამ ყოველ შესახებ ბესო ოდნავ მოგვიანებით გვეტყვის. მანამდე კი როგორც იცით, გამართა ტური, ძალიან საინტერესო ტური, მეათე ტური იყო. ერთი გუნდი იყო დაუმარცხებელი აქამდე და ეს გუნდი სამწუხაროდ მადგულ შემატკივართა სამწუხაროდ დამარცხდა, თუმცა მანამდე ეს იყო ტურის ბოლო შეხვედრა, ამ შეხვედრას ალკე შემოგთავაზებთ. მანამდე გთავაზობთ იმ ხუთი მატჩის ვიდეო მიმოხილვას, რომლებიც გამართა და ვფიქრობ ამ შეხვედრებში ძალიან ბევრი საინტერესო რამ მოხდა. ქვემო ქართლის გუნდების სიონისა და მეტალურგის მატჩი დაძაბული გამოდგა, თუმცა ტემპი დაბალი იყო. შეხვედრას მაყურებელი ცოტა ჰყავდა. პირველ ტაიმში სიონი უკეთ გამოიყურებოდა და რამდენიმე სახიფათო შეტევა წამოიწყო. ბეტოქის კარს პირველად თორდიკი აბციაური დაემუქრა. მეტალურგის მეკარემ გია ბედიაშვილმა ამ ეპიზოდში საიმედოდ ითამაშა. ტაიმის მიწურულს ბოლნისელთა შეტევის დაგვირგვინებას დაჩი ფოფხაძე ცდილობდა. მიზანს ვერც სიონის მცველმა მიაღწია. მეტალურგი მეორე ტაიმში გააქტიურდა და ანგარიში სწრაფად გახსნა. 53-ე წუთზე სერგო ორბელაძის გადაცემით ლევან კორღალიძე მისარგებლა, მცველებს დაუსრულდა და ზუსტად დაარტყა. ბოლნისელებს გუნდის გადარჩენა შეხვედრის მიწურულს შეეძლოთ. ლაშა პარუნაშვილის გარღვევის შემდეგ მეტალურგს დავით სვანიძემ შეუტია. გია ბედიაშვილმა რუსთაველები აშკარა გოლისგან იხსნა. საბოლოოდ მეტალურგმა 1-0 გაიმარჯვა და მეოთხე ადგილზე დაწინაურდა. სიონმა კი მორიგი ქულები დაკარგა. ესეთი მომენტები უნდა გამოიყენოთ, ეს თამაში მოიგო რა. ამდენი გამოუყენებელი მომენტი არ არსებობს, რომ სულაც არ მოქმედებდეს გუნდზე რა. ვერ გაიტან გაგიტანია, სულაც ფეხბურთი ეს არის. საგოლე მომენტები თუ იმჯერებთ, ალბათ ჩვენ უფრო მეტი ქონა გასაკუთრებით მეორე ტაიმში რა. ნუ ვერ გამოვიყენეთ და დაუმარცხეთ 1-0. დასანანია. ბიჭებს მაინც მინდა მადლობა გადავუხადო ბრძოლისთვის, სანახაობრივად მომენტს ვითამაში არ იყო. ასე რომ დასანანქულებს კარგავთ რა. ჩვენ ვიცოდით, რომ ძალიან დაძაბული თამაში იქნებოდა, ვემზადებოდით ძალიან კარგად ამ თამაშისთვის და ვიცოდით, რომ უნდა მოგვეგო. სხვა რეზულტატ ჩვენ ალბათ არც ვცნობდით, იმიტომ რომ აუცილებელია, ცოტა წარუმატებელი სერია ჰქონდა. გურიას თუ ჩავთვლით, იქ ვიჯორჯიას და აუცილებლად გჭირდებოდა ეს მოგება და ნუ ჩემ გოლს რაც შეეხება, მთავარია რომ ჩემი გოლით გუნდმა გაიმარჯვა და სამი გოლა ჩავიწერეთ. ძალიან რთული მატჩი იყო, ქვემო ქართული დერბი იყო, ბოლნისთან პრინციპული დაპირისპირება მოვიგეთ. ეს არის ძალიან ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი სამი გოლა ჩვენთვის. ბიჭებმა ყველაფერი ჩადეს, მათ დაიმსახურეს ეს გოლა, მათ მადლობას მოახსენებ და რა ვიცი, ჩვენ ალბათ გავაგზავნებთ წინსვლას. მარტვილის მერანმა ზესტაფონს სამტრედიაში, ეროსი მანჯგალაძის სახელობის სტადიონზე უმასპინძლა. გუნდები გათამაშების ცხრილის ქვედა ექვსეულში მეზობლად არიან და ტრავმების გამო ერთმანეთს შესუსტებული შემადგენლობით დაუპირისპირდნენ. მასპინძლებმა მეორე ნომრად ჭიდროთ თამაში გადაწყვეტეს, რამაც პირველ ტაიმში მეტნაკლებად გაამართლა. ზესტაფონი ხეირიანს ვერაფერს ქნიდა, მარტვილელები კი მეტოქის კარს რამდენჯერმე დაემუქრნენ. პირველი სახიფათო მომენტი მეშვიდე წუთზე დოს სანტოსის შაცდომას მოხვა, რომლითაც ჩალვა კვანტალიანმა ვერ ისარგებლა. მერანს რამდენიმე წუთში გატანის კიდევ ერთი შანსი მიეცა. ბექასიკოლიას დარტყმას რიკოშეტი მოხვა, მაგრამ ბურთი კარს ასწდა. 32-ე წუთზე კი მასპინძლებმა ერთ-ერთი ყველაზე რეალური შანსი გაანიავეს. კახა მეშველიანმა ბურთი თამაში არც თუ ზუსტად შეიყვანა. ციკოლიამ კვანტალიანისაკენ გააკეთა პასი. ამ უკანასკნელმა კარგად გაატარა და პაპუნა ფონიავას უფრო ყურადღებით რომ ეთამაშა, ანგარიში გაიხსნებოდა. მეორე ტაიმში თამაშის სურათი შეიცვალა. მერანმა ოდნავ უფრო დიდი ძალების სცადა შეტევაში გადასვლა. შედეგად ზესტაფანსაც უფრო ლაღად თამაშის შანსი მიეცა, რაც გამოიყენა კიდეც. ტაიმის პირველი სახეფათო დარტყმა კუტალიამ განახორციელა. ჯონი შეროზიამ ბურთი მოიგერია. 79 წუთზე სტუმართა სტრაფი კონჩატევის შემდეგ სამუშია მერანის საჯარიმოში აღმოჩნდა, მაგრამ მეკარეს ვერ აჯობა.
თავისი შეცდომა ზესტაფონელთა 45 ნომერმა 31-ე წუთზე გამოასწორა. კარგი პასით ვახტანგ ჭანტურიშვილი დასარტყმელ პოზიციაზე გაიყვანა და მანაც გუნდელები არ დააღალატა. ორ წუთში იმერლებმა მეორე გოლიც გაიტანეს. კუთხურის გათამაშების შემდეგ მერანის საჯარიმოში არეულობა შეიქმნა. ბურთის კარგად მოგერიება არ მოხერხდა და კუტალიამ გატანა სცადა. მეკარემ პირველი დარტყმის მოგერიება შეძლო, მაგრამ საბოლომიას დამატებულს ვერაფერი მოუხერხა. ზესტაფონმა 2-0 მოიგო და სატურნირო მდგომარეობა ოდნავ გაიუმჯობესა. პირველ ტაიმში მეტოქე 5 მცველი გვეთამაშებოდა და სივრცეების პოვნა გაგვიჭირდა. მეორე ნახევარში თამაში უფრო გაიხსნა და ჩვენ უკეთ შევუტიეთ. ფიქრობ, ზესტაფონს კარგი შემადგენლობა ჰყავს და ამ გუნდით უფრო მეტის მიღწევა შეგვიძლია. რაღაც ტენდენციად არის, რომ გოლი რო გაგვდის, ესე გონია ფეხბურთელებს, რომ ყველაფერი დამთავრდა, მაგრამ ახლა ფსიქოლოგიური მომენტიც არის, ახლა 6-1-ის შემდეგ ცოტა ისე იყვნენ ბიჭებიც და რა ვეცდებით, რომ ფსიქოლოგიურადაც ახლა 30-ში თამაში გვაქვს და ვეცდებით ლანჩხუთის გურიას ის ყველაფერი დავივიწყოთ ეს და ახალი ფურცლები დავივიწყოთ, რა ფურცლების წერა და რა ვიცი, გვექნება ლაპარაკი ბიჭებთან, ნახავთ პირსაც და რა ვიცი, ასე შეცდომები იქნება და გამოვასწოროთ. საპორტირო ცხრილის ბოლო ორ საფეხურზე მყოფი გუნდი დაუპირისპირდა ერთმანეთს განმუხური სტადიონზე, სადაც ზუგდიდმა სპარტაკს უმასპინძლა. შეხვედრა სანახაობრივი გამოდგა. ასპინძლები უპირატესობას ფლობდნენ, მაგრამ დაწინაურება სტუმრებმა მოახერხეს. 41-ე წუთზე ცხინვალის შემადგენლობაში მოთამაშე ზუგდიდელმა კვეკვესკირმა სტანდარტულიდან საჯარიმოში ჩააწოდა, სადაც ყველას მეტრეველმა დაასრულა სპარტაკი დააწინაურა. როგორც მოსაულნელი იყო, მასპინძლებმა თითქმის მთელი მეორე ტაიმი შეტევაში გაატარეს და ბევრი რეალური მომენტიც შექმნეს. თუმცა ბოლო მომენტში ხან შემტევები თამაშობდნენ არაზუსტად, ხანაც სპარტაკელთა კიპერი სოსლან ნანიევი იყო შეუდარებელი. მიუხედავად ამისა, სტუმრებმა ჩემპიონატში მეორე გამარჯვების მოპოვება მაინც ვერ მოახერხეს. 74-ე წუთზე მთავარმა არბიტრმა ხარიტონაშვილმა ეხვაიას აქცევისთვის 11 მეტრიანი დანიშნა. აღნიშნულ ეპიზოდს ხინველები აპროტესტებდნენ, მათი აზრით ეხვაიას მისამართით გადაცემა წურწუმიამ თამაშგარემ მდგომარეობიდან გააკეთა, თუმცა პროტესტს რა თქმა უნდა შედეგი არ მოჰყოლია. ნიშნულიდან ზუსტად გუგუჩიამ დაარტყა და ანგარიში გაათანაბრა. არჩევნულ დროში მომენტები ორივე გუნდს შეექმნა, თუმცა გოლი აღარ გასულა და გუნდებმაც ქულები გაიყვეს. მაყოფილი არა ვარ, ამიტომ სატურნირო ცხრილში ჩვენ დაბლა აღარავინ არ არის. პრინციპში ზუგდიდის მაგ მდგომარეობაში იყო, რთული თამაში იყო ორთა გუნდისთვის. სამწუხაროდ ვერ გავიმარჯვეთ, მიუხედავად იმისა, რომ მომენტები ჰქონდა რამდენიმე მომენტი. Ну ჩვენ კარებშიც, ну ახლა 11 მეტრიანი კი იყო, მაგრამ მანამდე იყო 100%-იანი თამაშგარემ მდგომარეობა. Ну მსაჯებიც ეთყობა, ნერვიულობდნენ და შეცდნენ. უფრო მეტი შეგვეძლო. პირველი ტაიმი რაღაც პატარა ბავშვის შეცდომით დასანანი გოლი გაუშვით და მეორე ტაიმი უკვე ბიჭებმა მართლა უმატებენ. გორშის მეორე ტაიმი ვითამაშეთ ძალიან კარგად, დღესაც მეორე ტაიმი ვითამაშეთ მართლა წინვალეთ. ასე რომ არის პერსპექტივა, არის იმის შანსები, რომ დავრჩეთ, ვიბრძოლებთ ბოლომდე. რა ვიცი, გამარჯვებას მოვა. წარმატებას უსურვებ ბიჭებს. 9-ა პარკზე ვიჯორჯიამ გორის დილას უმასპინძლა. პირველი საფეხბურთო მომენტი სტუმართა კართან შეიქმნა. მე-5 წუთზე კუთხურიდან ჩაწოდებული ბურთი შოთად დავლაშელიძეს მიუვიდა ამ უკანასკნელის დარტყმული ნუკრი რევიშულმა მოიგერია. ანგარიში მე-10 წუთზე გაიხსნა. გიორგი გურულის გადაცემა გრიგოლ დოლიძემ გამოიყენა და გორელები დააწინაურა. ვიჯორჯია გაშვებული გოლის შემდეგ გააქტიურდა და რამდენიმე საინტერესო ეპიზოდი შექმნა. გიორგი ჯანელიძეს რევიშულმა არმისა გატანის უფლება. მოგვიანებით კი ელგუჯა ლობჯანიძე და ნიკა სიჭინავად არჩნენ მეკარის პირისპირ, თუმცა შანსი ვერ გამოიყენეს. ამ ეპიზოდში კარგად ითამაშა კობახიძე. ტაიმის მიწურულ სხვაობის გაზრდა ირაკლი მოდებაძე შეეძლო. მას მასპინძელთა მეკარემ დანტე ჩალიავამ შეუშალა ხელი. მეორე ტაიმი ნაკლებად სანახაობრივი გამოდგა. 59-ე წუთზე გორელებმა კონტრშეტევა წამოიწყეს. ალადაშვილი ბოლქვაძე მოდებაძის კომბინაცია ამ უკანასკნელმა გოლით დაასრულა. 2-0 დილას ასარგებლოთ. მოდებაძისათვის ეს მე-7 გოლი გახდა. ბომბარდირთა დავაში ეს პირველ ადგილზე მყოფ დიმიტრი ტატარაშვილს დაეწია. პირველ ტაიმში შეგვედლო უკეთ გვეთამაშა. ქონდა გასატანი მომენტები იყო, ვერ გამოვიყენეთ და დავისაჯეთ რა.
გორს ულოცავ გამარჯვებას ჩვენ კიდე ბევრი შრომა მოგვიწევს ალბათ რა ალბათ კი არა მასე იქნება პირველ სკოლისა რა თქმა უნდა კმაყოფილები ვართ 2-0 გავიმარჯვეთ და ვიჯორჯიასაც შეეხება ძალიან კაი გუნდია თან სახში ძალიან მშვენივრად თამაშობს და ჩვენ ცოტა ჩავარნის პერიოდი ჰქონდა და ძალიან აუცილებელი იყო ჩვენთვის ეს გამარჯობა და ძალიან მოხარულები ვართ რომ სამი ფულა მოვიპოვეთ ძალიან მნიშვნელოვანი თამაში იყო სატურნირო მდგომარეობიდან გამომდინარე იმ ჩავარდნებიდან გამომდინარე რაც კლუბს თანძდებდა რამოდენიმე ტური ეს ბარიერი გავძლიეთ ეს დავალება ფეხბურთელებმა მაქსიმალურად შეასრულეს ბოლომდე იბრძოლეს და ფიქრობ დასახურებულად გავიმარჯვეთ გავაგრძელებთ ჩვენ მიზანი რაც იყო ბოლომდე იბრძოლეთ და ნარჩენი შემდგომ თამაშებში გამოჩდება რა იქნება და როგორ გავაგრძელებთ თამაშს ამ ჩემპიონატზე ცენატურში თბილისის დინამოსთან გამანადგურებელი მარცხის შემდეგ ჩიხურამ სრული რეაბილიტაცია მოახერხა. საჩხერელებმა გურიას ქუთაისში უმასპინძლეს და 5-1 დაამარცხეს. მატჩი ორ მხრივი შეტევებით დაიწყო, მაგრამ ნომინალურმა მასპინძლებმა ოპერატორობის მოპოვება მალევე მოახერხეს და მე-15 წუთზე გატანის რეალური შანსიც მიეცათ. დეკანოვიძის წაქცევისთვის დანიშნული პენალტი ტატანაშვილმა ვერ გამოიყენა. ჩიხურამ დაწინაურება მაინც მალევე შეძლო. 22 წუთზე ლომაშვილმა მცველების უყურადღებობით ისარგებლა და ანგარიში გახსნა. 15 წუთში იმერლებმა ოპერატესობა 2-ამდე გაზარდეს. გაბედავა სოლო რეიდის შემდეგ ხელსაყრელ პოზიციაში დეკანოიძე დარჩა და გოლიც გაიტანა. ტაიმის უკანასკნელ წუთზე სტუმრებმა რიცხობრივი ოპერატესობა მოიპოვეს. ლაშა სილაგოვამ დათუნაიშვილს მეორე ყვითელი ბარათი უჩვენა და მოედნიდან გააძევა. მეორე ნახევარი გურულებმა აქტიურად დაიწყეს და ანგარიში შემცირებად შეცლეს. 79 წუთზე ჯარემიდან ჩიკვილაძემ გაიტანა. 5 წუთში სტატუსკვო აღსდგა. დეკანოიძე ლანჩხუთან მცველებს იოლად გაუსწორდა და მეკარისგან შორეულ კუთხეში შესრულებული ზუსტი დარტყმით დუბლი გაიფოვა. მოედანი უგოლოდ არც გაბედავას დაუტოვებია. საჩხერელთა ფორვარდმა თავისი გოლი 91 წუთზე გაიტანა. შეხვედრას წერტილი ჯაბა ჯიღაურმა დაუსვა. 85 წუთზე მან თანაგუნდელთა კარგი კომბინაცია ზუსტი დარტყმით დაასრულა და საბოლოო ანგარიში 5-1 დააფიქსირა. დასანანი მარცხი ვიწვნიეთ, პირველ ტაიმში ცუდად არ გვითამაშია, მომენტებს ჩვენც ვქმნით, მაგრამ გატანა ვერ მოვახერხეთ. მეორე ნახევარში კი ვაბანგზე წავედით და ასეთი ანგარიშით მარცხით ამან გამოიწვია. ჩვენ ახალი შექმნილი გუნდი ვართ და ჯერ იდეალურობამდე ბევრი გვიკლია. თუ მუშაობას და განვითარებას სწორად გავაგრძელებთ, დარწმუნებული ვარ, ეს მალე შედეგზეც აისახება. ხანდახან ალბათ წაგება კარგი არის იმ თვალსაც ისიც, რომ თუ დასკვნებს გამოიტან და თუ გაითვალისწინებ იმ შეცდომებს, რაც მოხდა წინა მატჩში. ჩვენ გავითვალისწინეთ ეს ყველაფერი, ბიჭები საგულმოდგინედ ემზადებოდნენ ამ თამაშისთვის და მე მადლობა მინდა უთხრა მათ, რომ აი მთელი თავისი ოსტატობა ძალა, ენერგია არ დაიშურეს ამ თამაშისთვის. ჩვენთვის იყო უმნიშვნელოვანესი თამაში და მე მინდა დიდი მადლობა ვუთხრა ბიჭებს იმის, რომ ყველაფერი გააკეთეს დღევანდელ დღეს. მოედანზე ჩადეს ყველაფერი და გავიმარჯვეთ, დიდი ანგარიშით მოვიგეთ და რა ვიცი, ხა ტორპედო კაი იქნება და წააგებს დინამოსთან და ჩვენ მეორეზე გადავართ და დანარჩენი შემდეგ თამაშებში გამოჩნდება. ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღევანდელი გამარჯვებით. დღეს რომ ტორპედომ დინამოსთან წააგოს, მეორეზე გადავდივართ და მნიშვნელოვანი იყო ყველანაირად ფსიქოლოგიურად მოემზადეთ და გამოგვივიდა დღეს თამაში. დიდი მადლობა ბიჭებს. ლანჩხუთი კარგი გუნდია და უსურებს წარმატებას. ირადადაც კარგი თამაში გამო. კი, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი საუკეთესო თამაში იყო სეზონში, ორი გოლი გავიტანე და ძალიან გახარებული ვარ, რომ ჩემი გოლებით გუნდს გამარჯვება მოუტანა. ვით პირდაპირ ეთერში და აი ესეთი იყო მთლიანად ტური, მაგრამ ცალკე აღნიშნულს ღირსია ალბათ თბილისის დინამო ქუთაისის ტორპედოს შეხვედრა. ამ შეხვედრაში იყო, მე მგონი, ყველაფერი რაც შეიძლებოდა ფეხბურთში ყოფილიყო და არა მხოლოდ იქ ჩხუბი, დამტრეულის კამები, მაშხალები, ფეერვერკები, ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი და მე ვესაუბრე დღეს ფეხბურთის ფედერაციას, საჯიჯბრო კომიტეტის ხელმძღვანელებს და მინდა გითხრათ, რომ იქნება ბუნებრივია სანქციები როგორც ერთი ასევე მეორე გუნდის მხრიდან, ამაზე სადისციპლინო კომიტეტი შეიკრიბება, თუმცა როდის იქნება კონკრეტულად ჯერ ეს თარიღი დადგენილი არ არის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ალბათ კარგია გულშემატკივრობა, მაგრამ ზღვარს გადასული არაფერი არ ვარგა. სხვა მხრივ მე ჩემაზე დავრჩები და ვიტყვი, რომ ეს იყო ალბათ ყველაზე კარგი მატჩი, რაც წელს ჩატარებულა ამ სეზონში საქართველოს ჩემპიონატში და იმედი ვიქონოთ, რომ ასეთი თამაშები ბევრი იქნება, არა ოღონდ რაც მატჩის გარშემო ხდებოდა. უშუალოდ შეხვედრაში კი კიდევ ერთხელ მეორე დინამო მოიგო, მაგრამ მთელი თამაშის განმავლობაში ძალიან საინტერესო თვითარდებოდა მოვლენები.
დინამო ტორპედო შეხვედრა ეროვნული ჩემპიონატის რეკლამად გამოდგება. მაყურებელმა იხილა ყველაფერი ის, რის გამოც ფეხბურთი იზიდავს. გოლები, გაფუჭებული პენალტი, გაძევება, დრამატული ბოლოწუთები. მეტოქეთა ფანებმა ციჩხუბეს, რაც ტრადიციული დაპირისპირების, ასევე ტრადიციულ დანამატად იქცა. უკვე მესამე წუთზე დინამო კაცნაკლული დარჩა. უსტარიცმა გიორგი ფანსულაია წესების დარღვევით შეაჩერა და მსაჯმა მოედნიდან გააძევა. რიცხობრივი უპირატესობით ტორპედომ მალე ისარგებლა. დავით უბილავას გადაცემის შემდეგ თორნიკე კაპანაძემ მცველს დაასრო და ანგარიში გახსნა. პირველ ტაიმის ბოლო წუთზე ტორპედოელმა დავით მთივლიშვილმა საჯარიმოში ბურთზე ხელით ითამაშა. ყოველ შემთხვევაში ასე ჩათვალა შეხვედრის მთავარმა არბიტრმა გიორგი ბადაჩკორიამ და სტუმართა კარში პენალტი დანიშნა. თუმცა ჯაბადვალის დარტყმა არაზუსტი გამოდგა. ძიმე მდგომარეობაში ჩავარდნილმა დინამომ მეორე ტაიმი ჩინებულად ჩაატარა. აქტიური იყო გიორგი მერებაშვილი. 77 წუთზე გუჯა გრიგალაშვილი ტორპედოს საჯარიმოში მაქსიმე ქვილითაიასთან ბრძოლაში წაიქცა. საჯმა სტუმართა კარში მეორე პენალტი დანიშნა, რამაც ქუთაისელთა აღშფოთება გამოიწვია. იყო თუ არა პენალტი, ეს გამეორებაზე კარგად ჩანს. ლევან ხმალაძემ კი წონასწორობა აღადგინა. მალე სტუმართა დაწინაურებას ნიკა ახვლედიანი შეეცადა, მაგრამ გიორგი ლორიამ შვენიერი რეაქცია გამოავლინა და თბილისის დინამო გადაარჩინა. მეტოქის კარს დინამოელი პატრიკ ვუოც დაემუქრა, თუმცა ხელსაყრელი პოზიციიდან ქვილითაიას ვერ აჯობა. თბილისელებს ბრძოლის ჟინი მაინც დაუფასდათ. მსაჯის მიერ დამატებულ მეორე წუთზე ბურთი კუთხურიდან გიორგი მერებაშვილმა ჩამოაცოდა. ახალგაზრდა გიორგი გველესიანმა მცველებს დაასრო და დინამოს უმნიშვნელოვანესი სამი ქულა მოუტანა. ეს ეპიზოდი საკამათო გახდა, რადგან გიორგი გველესიანმა მეტოქესთან ძალისმიერ ბრძოლაში გაიმარჯვა. ქუთაისელებმა ეს გოლიც გააპროტესტეს. მათი აზრით გველესიანმა მეურვე წესების დარღვევით ჩამოიცილა. თუმცა ცალმხრივად ამ მომენტის შეფასება ძალიან ძნელია. ბრძოლა ნამდვილად იყო, მაგრამ გველესიანს მეტოქეც ექაჩებოდა. თამაში ძალიან დაძაბული გამოდგა. თუმცა ვიხარია, რომ მოვიგეთ და გამარჯვებას მიუღწიეთ. წარმატებას ვუსურებ დინამოს და დიდი მადლობა გლადიატორებს და ყველა დინამოს გულშემატკივარს. კაცნაკლულები დავრჩით. პირველივე წუთზე გავგვიდეს კაცი, მის შემდეგ გოლი მივიღე და სასახარულო ის არის, რომ ესეთ ძიმე პირობებში თამაში შემოტრელება შეძელი და ყველა დინამოელ და ყველა დინამოს გულშემატკივარს ულოცავენ წარმატებას. საჭირო იყო ისეთი ტაქტიკა, რომ შეგვეტია და თან გოლიც არ გაგვეშვა. ამის გამო პირველი ტაიმი კარგად ვერ ვითამაშეთ. ტორპედომ კი სახიფათო მომენტები შექმნა. ბოლო 20 წუთში დინამომ თავისი ფეხბურთი აჩვენა. სხვათა შორის მჯეროდა, რომ ასეც მოხდებოდა. საბოლოოდ უმნიშვნელოვანესი გამარჯვება მოვიპოვეთ. ძალიან საინტერესო თამაში იყო, ვფიქრობ. ძალიან დაძაბული თავისი წითელი ბარათებით, პენალებით, ალბათ როგორც კლასიკოს, ქართულ კლასიკოს შეეფერება ესეთი თამაში იყო. რაც შეეხება ჩემს გატანილ გოლს, აქ მთელი გუნდის დამსახურება იყო, უბრალოდ მე დამაგრიგინებენ ფაზაში მოხდი. ულოცავ თბილისის დინამოს წარმატებას. ფიქრობ, რომ მართლაც კარგი გუნდია და იმსახურებს პირველად ის. საჯობაზე ვერაფერს ვიტყვი, ამაზე არ საუბრობ, მაგრამ ორი პენალტი მეტის მეტად მომეჩვენა. ჩვენს გულშემატკივრებს კი ბოდიშს მოუხდი, რადგან სასურველი თამაში ვერ ვაჩვენეთ და ერთი ქულაც ვერ ავიღეთ. 3-4 თვეა, რაც გუნდს ვავარჯიშებ. გუნდის საშუალო ასაკი 21 წელია. 60 წუთი კარგად ვითამაშეთ, ხოლო ბოლო 10 წუთში დინამოს ფეხბურთელებმა გამოცდილებით გვაჯობეს. პირობ ამომწორავი იყო ეს ინტერვიუებიც და რაც შეეხება მსაჯობას, ყოველთვის რატომღაც ისეა მიღებული, რომ საც აკრიტიკებენ, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მგონი გიორგი ვადაჩკორიანმა თელმა ბრიგადამ საკმაოდ კარგად იმსაჯეს. იქ იყო ის სადავო ეპიზოდები, მაგრამ თუნდაც განმეორებები ძალიან ბევრი რამ გამოჩნდა და ვფიქრობ აი ეს პრინციპულობა, რაც გამოიჩინა თუნდაც მესამე წუთზე ფეხბურთელის, მასპინძელი ფეხბურთელის გაძევებით, ესე ძალიან მნიშვნელოვანი, რადგანაც ფეხბურთი 90 წუთია და პირველი წუთი იქნება, თუ 99 წუთი ამას არ აქვს მნიშვნელობა, რადგან ხშირად საუბრობენ ხოლმე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როდესაც კარგი არის მსაჯობა, ესეც უნდა აღინიშნოს და ამ შეხვედრაში მართლა ყველაფერი იყო, იყო პატარ-პატარა შეცდომებიც, რა თქმა უნდა, მაგრამ საერთო ჯამში, როგორც სიუჟეტში აღინიშნა, ეს თამაში მართლა გამოდგება საქართველოს ჩემპიონატის რეკლამა და თუ ასეთი მატჩები იქნება, ბევრი ნამდვილად კარგი იქნება, თუმცა ალბათ რაღაცეების გარეშე ჩხუბს გულისხმობ პირველ რიგში. ამ შეხვედრას ესწრებოდნენ არამხოლოდ თბილისის დინამოს გულშემატკივრები, არამედ აქ იყვნენ ლვოვის კარპატის, დნეპროპეტროვსკის დნიპროსა და მინსკის დინამოს ფანები. საქმე იმაშია, რომ გუშინ გაიმართა შეჯიბრი, მინი ტურნირი, ჩვენ შეგვიძლია შემოგთავაზოთ თან კადრებიც. ეს იყო ლევან ღამბაშიძის ხსოვნის ტურნირი ბალუს თასის რიგით მესამე გათამაშება. საფეხბურთო კლუბ თბილისის დინამომ მოგვაწოდა ეს კადრები, სწორედ დაიხედავთ ამ კადრებს ჩვენს ეკრანზე. გუშინ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი დღე იყო დინამო, მთლიანად ქვეყნად.
ქვეყნისთვის და ალბათ ცოტა ჩრდილქვეშ დარჩა ეს ტურნირი. სამი უცხოური გუნდის პოსტსაბჭოთა ქვეყნების მართალია გულშემატკივრები იყვნენ ჩამოსულები. ტურნირი მოიგეს გლადიატორებმა, თბილისის დინამოს გულშემატკივრებმა და რაც ალბათ მოსალოდნელიც იყო, მასპინძლები ყოველთვის უნდა იყვნენ ფავორიტები და უნდა იყვნენ გამარჯვებულიც ალბათ ასეთ შეხვედრაში, მაგრამ ის არის კარგი, რომ სხვადასხვა ქვეყნის გულშემატკივართა შორის ესეთი მეგობრული ურთიერთობა ყალიბდება, რაც საერთო ჯამში ძალიან კარგია. თბილისის დინამოს სრული მხარდაჭერით ჩატარდა აღნიშნული ტურნირი და ეს ტურნირი ტრადიციულია და ალბათ სასიამოვნო იქნება თუ გასდება პოსტსაბჭოთა სივრცეს და სხვა ქვეყნის გულშემატკივრები ჩამოვლენ და დამეგობრდებიან პირველ რიგში და აი ესეთი ტურნირები იქნება. დავანებოთ ამ ტურნირს თავი და ვნახოთ ტურის სამი საუკეთესო გოლი პლუს სატურნირო მდგომარეობა. ესე ჩვენს ხელშიც მცირე უზუსტობა იყო, ჩიხურა არის მეორე ადგილზე დებულების თანახმად. ამ გუნდებს ერთმანეთში ჯერ თამაში არ უთამაშია და ბუნებრივია მოქმედებს ის გრაფა, სადაც მეტი მოგება აქვს ჩიხურას და აქედან გამომდინარე სწორედ ჩიხურა უნდა ყოფილიყო მეორე ადგილზე, თუმცა ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. 19-19 ქულა აქვს ორივე გუნდზე და ეს გუნდები ხვდებიან შემდეგ ტურში სწორედ ერთმანეთს და ვფიქრობ სწორედ იქ გაირკვევა, რომელი გუნდი დარჩება მეორე ადგილზე. ძალიან საინტერესო მატჩი მომდევნო ორ შაბათს არის, რაც ეხება პირველი ეტაპის პირველი წრის ბოლო მე-11 ტურ, ზოგადად ფლიანი ტური, გარდა ამ ერთი მატჩისა გამართება მომდევნო კვირა 3 ნოემბერს და ჩვენი პირდაპირ რეპორტაჟი იქნება რუსთავიდან. ეს მატჩი ადრე იწყება, ბუნებრივია. იცით, რომ რუსთავის სტადიონს არ აქვს ხელოვნური განათება. მეტალურგი დინამო 14 საათიდან პირდაპირ რეპორტაჟი მეორე არხზე. ვფიქრობ, ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან საინტერესო შეხვედრა გამოდგება. აი ესეთი იყო მთლიანად ტური, გასული მეათე ტური. ვფიქრობ, ძალიან ბევრ სასაუბროს ეს ტური დატოვებს, რადგანაც კიდევ ერთხელ მეორებ ჯერ უნდა გამართოს სადისციპლინო კომიტეტის ხდომა, რაც მოხდა თბილისში დინამო არენაზე და ვფიქრობ შემდეგ გადაცემაში აუცილებლად დაუბრუნდებით ამ შეხვედრას. ახლა კი სარეკლამო პაუზა და სარეკლამო პაუზის შემდეგ როგორც უკვე დაგვრდით ბესო აბაშიძესთან ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემებზე. უნდაებით პირდაპირ ერთ-ერთი კიდევ ერთხელ წარმოგიდგენ ჩვენ სტუმარს ბესო აბაშიძე, საქართველოს ფეხბურთელთა ასოციაციის პრეზიდენტი. ბესო, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის. სასაუბრო ზოგადად ძალიან ბევრი, ალბათ ეხა საქართველოს ფეხბურთელთა ასოციაცია უკვე დაფუძნებულია და ძალიან ხშირ შემთხვევაში იყო პრობლემა ფეხბურთელებს კონტრაქტები უამრავი რამ რაც იყო დაკავშირებული ალბათ იმ პროფესიონალური გაუნათლებლობის შედეგად, ალბათ ეხლა ნუ მიწყენენ ამ სიტყვის გამო, მაგრამ ძალიან ბევრი აფორმებდა ისეთ კონტრაქტს, რომელზე წარმოდგენა არ ჰქონდა, ძალიან ბევრი სხვადასხვა პრობლემებში ეხვეოდა და დღეს უკვე არსებობს ფეხბურთელთა ასოციაცია, რომელიც საქართველოში პირველ რიგში დაიცავს ფეხბურთელთა უფლებებს. მოდი დავიწყოთ ამათ, საიდან წამოვიდა იდეა ამ ყველაფრის ჩამოყალიბების. ეთილი, მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, ამ შესაძლებლობისთვის. იდეაც ზუსტად აქედან წამოვიდა, საიდანაც დაიწყე, რომ საქართველოში რეალურად არ არსებობდა, დღემდე არ არსებობდა ორგანიზაცია ასეთი ორგანიზებული ფორმით, რომელიც აპრიორი ექნებოდა ამ ორგანიზაციის, რომ ფეხბურთელების უფლებები დაეცვა.
და ფეხბურთელების უფლებების დაცვა, თქვათ, არა მხოლოდ იმაში გამოიხატება, რომ როდესაც დადგება კონკრეტული, თქვათ, ესეთი სადავო სიტუაცია, ვინმე ხელფას არ გადაუხდის, მაშინ იწყებ მოქმედებას. არა. Სწორედ ეს არის განსხვავება ჩვენი ორგანიზაციის საქმიანობის, რომ ჩვენ კომპლექსური მიდგომა გვაქვს დაგეგმილი, პროექტი განსახორციელებელი, რომელიც მოიცავს ფეხბურთელების ცნობიერების ამაღლებასაც, მათ განათლებასაც. ბოდი თავიდან მოყვეთ აი ძირითადი მიზნები. კი ბატონო. ეს როდესაც თქვენი პრეზენტაცია იყო თქვენი ასოციაციის, აი მაშინდელი ინფორმაცია საზოგადოებაში, პირველი საზოგადოებაში ფეხბურთელის როგორც პროფესიის პოპულარიზაცია. რას მოიცავს აი ეს ძალიან ისეთი პატარა ფრაზა, მაგრამ მე მგონი მრავლის. კი, ბუნებრივია, ფეხბურთელი არის ჩვეულებრივი პროფესია, რომელსაც ჭირდება ჭირდება ზუსტად აი ეს ნამდვილად ჭირდება პოპულარიზაცია ეს ხელშეუწყობს ზოგადად ფეხბურთის განვითარებასაც ჩვენი აზრით იმიტომ რომ ფეხბურთელი რაც მეტი ფეხბურთელი იქნება თქვათ ეს ნიშნავს მეტი ფეხბურთში მეტ დასაქმებას მოდი ესე ვთქვათ და იმედია იმ გარემოებების შექმნასაც თავისთავად რომელიც რაც ჭირდება თქვათ ფეხბურთის განვითარებას ეს იქნება ინვესტიციების შემოსვლა თუ კერძო კლუბების გაძლიერება რა თქმა უნდა ამ ყველაფრის სკენარის მიმართული ამ ფეხბურთის პოპულარიზაციაც და მოგეხსენებათ ნომერ პირველ სპორტად აღიარებული ფეხბურთი დღეს ჩვენ ისეთ დღეშია საქართველოში რომ მას ჭირდება ნამდვილად პოპულარიზაცია და მას ჭირდება მეტი და მეტი დახმარება. მე მგონი აქ უნდა ყოფილიყო ქართული ფეხბურთის პოპულარიზაცია უნდა ყოფილიყო ჩამატებული. ეს ხუმრობთ, მაგრამ მართლა არის საჭირო, რადგანაც დღეს შეიძლება ბევრი ფიქრობს რომ ფეხბურთელი არ არის კარგი. ნამდვილად კი, გეთახმებია, ეხლა მე სხვა სახეობებს არ ვეხები, რადგანაც საფეხბურთო გადაცემა ფეხბურთზე საუბრობთ კონკრეტულად და შეიძლება ვიღაცა ჯობია რომ სხვა სპორტით დაკავდეს ან სხვა პროფესიით დაკავდეს. და აი ამისათვის უნდა გაკეთდეს ალბათ მაქსიმუმი რომ ზუსტად კი, ეს შეგრძნება რომ არსებობს, რომ სამწუხაროდ საქართველოს ფეხბურთი არ არსებობს, გაგვიგია ხოლმე და საფეხბურთი მძიმე სიტუაციაშია, ეს უნდა შეტრიალდეს, იმიტომ რომ ეს ფეხბურთისთვისაა ცუდი. და სწორედ ეს არის მიზანი აი ამ ჩანაწერის, რომ ფეხბურთელის როგორც პროფესიის პოპულარიზაცია გულისხმობს იმას, რომ შევეცადოთ, რომ ფეხბურთელის ასე ვთქვათ სტატუსი სხვანაირი იყოს ვიდრე დღეს არის. დაფასებული და პოპულარული. მეორე პუნქტი აი აქ ამ ძალიან მოკლე ხუთი არის, თუ თავს არ შეგაწყეთ მე მეორე კითხვით, ფეხბურთელების, მათ შორის ყოფილი ფეხბურთელების უფლებების დაცვა. რაც აგრეთვე მოიცავს მათი ინტერესების დაცვას ადგილობრივ თუ საერთაშორისო დონეზე და ამ მიზნით ფეხბურთელების წარმომადგენლობა საფეხბურთო კლუბებთან, ორგანიზაციებთან და დაწესებულებებთან ურთიერთობაში, მათ შორის უფფში, უეფაში, ფიფაში და ნებისმიერ სასამართლოსთან და არბიტრაჟში. აი ეს უკვე ძალიან საინტერესო თემაა, რადგანაც მუდმივად არის პრობლემა და ჩვენთანაც პატარა საფეხბურთო მეურნეობაა, მაგრამ არ არსებობს ალბათ სეზონი, არ არსებობს პერიოდი, რომ რომელიღაც კლუბთან ფეხბურთელს არ კონდეს დავა ადგილობრივ თუ საერთაშორისო დონეზე. აი ამ ხრივ რას აკეთებს თქვენი ასოციაცია? კი ბატონო, გეტყვით, ეს ერთ-ერთი მართლაც მთავარი მიმართულებაა და არა მარტო ჩვენი, ზოგადად ჩვენი ნაირი ტიპის ასოციაციების, იმიტომ რომ როგორც წესი ყველაზე მეტი პრობლემა ფეხბურთელებს აქვთ ხოლმე ამ გაუცემელ ხელფასებზე, არსებულ დავალიანებებზე და ასე შემდეგ. და თუ ნახავთ იგივე ფიფას დისციპლინარული კომიტეტის გადაწყვეტილებებს, აბსოლუტური უმრავლესობა სწორედ ამ საკითხებზე არის დავები. და ჩვენი მიზანიც ზუსტად ბუნებრივია, სხვა ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიზანი ესეც არის, ფეხბურთელების უფლებების დაცვა. ჩვენ ასე ვთქვათ, პირველი ამ უმოკლეს ხანში წარმატებული საქმეც გვაქვს უკვე საერთაშორისო დონეზეც, არა მხოლოდ საქართველოში. საერთაშორისო დონეზეც ეს გიორგი შაშიაშვილის საქმეა ერგოტელისის წინააღმდეგ. ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, მე თქვენ მითხარეთ ამის შესახებ და პრესაშიც იყო. გიორგი შაშიაშვილი თამაშობდა ამ პერიოდულ კლუბში და მას ჰქონდა დავალიანება. დიახ, დიახ, მას კლუბს ჰქონდა უფრო სწორად. კლუბს ჰქონდა დავალიანება, გაუცემელი ხელფასი ჰქონდა 6 თვის ოდენობით. ისე წამოვიდა გიორგი გორის დილაში სათამაშოდ, რომ ბოლომდე ვერ მიიღო იქ გარანტია და არც ესაუბრებოდნენ, რომ თქვათ, როდის უნდა გადაეხადათ. ეს იყო მთავარი პრობლემა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ დიალოგი კლუბი არ ესაუბრებოდა ფეხბურთელს. კი, ანუ სხვადასხვა გზებით ცდილობდა თითქოს რაღაც მომენტში მათ ჰქონდათ დაპირება, რომ მომავალი წლიდან დაიწყებდნენ გადახდას და თქვათ 20 თვეზე განაწილებით გადაუხდიდნენ. და როდესაც გიორგი ცდილობდა, რომ აი ეს მაინც მიეღწია, რომ რაღაცნაირად შეთანხმება ქონოდა, საერთოდ აღარ ხელათ ანხაურა იყოს, რომ 20 თვეზე გადანაწილეს, ეხლა მე მგონი არასერიოზულია. ხო, და ნუ ისიც კი, რაზეც ვთქვათ, ეუბნებოდნენ თავდაპირველად, საერთოდ პასუხი გაუცემელი დარჩა და ისე ჩამოვიდა საქართველოში სათამაშოდ, რომ ეს საკითხი ღიად ქონდა დატოვებული და ახლა თვითონ მოგმართა აი გიორგი თვითონ მოგმართა? კი, კი, ბუნებრივია, თვითონ მოგმართა, იმიტომ რომ ჩვენი ეს ორგანიზაციის საქმიანობის შესახებ გავრცელდა ასე ვთქვათ ინფორმაცია და
მოგმართა, შეუძლებლად გაწევრიანდა ჩვენთან და ამის შემდეგ ჩვენ მივხვდეთ ასე ვთქვათ მის პრობლემას. გიორგის ისეთ სიტუაცია ჰქონდა, რომ მან ფეხბურთის ჩვენი ფეხბურთის ფედერაციის დახმარებით პირველი წერილი გაგზავნილი ჰქონდა უკვე ფიფაში, საიდანაც ხარვეზე ჰქონდათ პასუხი გამოგზავნილი, რომ გარკვეული დოკუმენტები იყო წარსადგენი, სარჩელის ფორმა არ ჰქონდა იმ განცხადებას და ასე შემდეგ, რომ ანუ ფაქტურად მოგვიწია თავიდან დაწერა თავის მტკიცებულებებით, თავის ბერძნულიდან თარგმანით და ასე შემდეგ შეკრა. მას კონტრაქტი ჰქონდა. კი, აბსოლუტურად კონტრაქტიც ჰქონდა, შეთანხმება, აღიარებაც ჰქონდა, გამოწერილი ჩეკებიც ჰქონდა. ანუ ყველანაირი დოკუმენტი ჰქონდა, უბრალოდ ისინი ფულს არ იხდიდნენ. ჩვენ ამ გარდა იმისა, რომ სარჩელი გავაგზავნეთ, ზუსტად აი ამ FIFPRO-ს წევრი ორგანიზაცია იგივე საბერძნეთში, კი, მათ დაუკავშირდით და ძალიან დაგვეხმარნენ ისინი, იმიტომ რომ მათ უფრო იოლად ეკნებოდათ ადგილობრივ კლუბთან. კი, მათ გავაგზავნეთ ჩვენ სარჩელიც, უთხარით, რომ არ გამოდის ეს კლუბი ჩვენთან კონტაქტზე და აგერ სარჩელიც იქნებ გააცნოთ ეს სარჩელი და ამის შემდეგ ზუსტად სამ დღეში გვიპასუხეს ბერძნებმა, რომ ჰქონდათ მათ კონტაქტი ერგოტელისის ხელმძღვანელობასთან და ისინი შეპირდნენ, რომ ჩვენ დაგვიკავშირდებოდნენ, ჩვენ კონტაქტები გადასცეს და სამ დღეში ზუსტად დაგვირეკა, მოკლედ ბევრი რო არ გავაგრძელო სპორტულმა დირექტორმა და თქვა, რომ ისინი მზად იყვნენ თანხის გადასახდელად. ანუ შემდეგ ისე მოდი ესე ვიტყვი, რომ არ გადაეხადა თანხა ერგოტელის და რომ არ გადაიხადოს, ჯერ არ გადაუხდია, რა სანქციები ელის ფიფასგან? თვითონ სანქციების სახით ერგოტელის არ ელის. ერგოტელისი წააგებს უბრალოდ საქმეს, მას დაეკისრება თანხის გადახდა და მას დაეკისრება გადაუხდელი თანხის 5%-ის ოდენობით დიახ ზემოდან ეს ჩვეულებრივი. ეს არის ფიფას რეგულაციაში. ეს არის ფიფას რეგულაციით და ფიფას პრაქტიკით არსებული. და აი იყო კიდე შემთხვევები, ხა მე შეიძლება არასწორად ვამბობ, არ ვიცი, როდესაც კლუბს ეგზავნება სატრანსფერო საქმიანობა. არა, ეს ხელფასს ეს არის კლუბის მხრიდან სხვა ტიპის დარღვევაზე დისციპლინარული პასუხისგებლობა. ხელფასის გადაუხდელობაზე ამ ტიპის პასუხისგებლობას ფიფას, თქვია, დავების გამხირული საბჭო არიღებს. ის წყვეტს დავას არსებითად, ასე ვთქვათ. არ გადაიხადა ის დავაც, კარგი, აი ეს 5% დამატებული არ გადაიხადა. შემდეგ არა, ამის შემდეგ უკვე, თუ არ აღასრულებს ფიფას მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას, აი იქ უკვე ირთვება დისციპლინარული პასუხისგებლობის ზომები. და იქ უკვე ხა რა ტიპის პასუხისგებლობას გამოიყენებს, შესაძლოა ტრანსფერების აკრძალვაც იყოს, ოღონდ ლიცენზიის გაუქმებაც იყოს და პრეტულად საქმეზე. კარგი, მოდი გუნაშაშია შვილი საქმეს დააუბრუნდეთ, თქვენ აღნიშნეთ, რომ 6 თვის დავალიანება ჰქონდა მას, ხო? 6 დავალიანება ჰქონდა, დიახ. და ამ თანხას გადაუხდიან? ამ თანხას გადაუხდიან, ანუ გრაფიკი საბოლოო ჯამში, თქვათ, ისინი მათ გაიხსენეს ის 20-თვიანი გრაფიკი და მომავალი წლიდან გადახდა, ბუნებრივია, ეს მიუღებელი იყო ჩვენთვის და ამ თვის ბოლოდან დაიწყებენ და 9 თვის განმავლობაში დაფარავენ თლიანად. ოღონდ თვე და 9 თვე ცოტა აშკარად, კი. ჩვენ გავაფორმეთ, ანუ მორიგების აქტი, რაღაც ხელით მოვაწერეთ და გავაგზავნოთ ფიფაში და შევაჩერეთ, ბუნებრივია, შევაჩერეთ ჩვენი საქმე დროებით, ვიდრე ეს არ დაიფარება. თუ ერთი დღეც გადააცდერენ, ჩვენ უფლება გვექნება, რომ ისევ გამოახლოთ ფიფაში საქმე. აი ეს არის ისეთი თქვენ მიერ, ასე ვთქვათ, საქმეში მყოფი საქმე, რასაც გულისხმობთ. კიდევ თუ არის აი შაშიაშვილი თქვენ აღნიშნეთ და პრესაში იყო ამაშიზე, კიდე თუ არის აი საქართველოში თუ საზღვარგარეთ ქართულ საქართველოში, მაგალითად ჩვენი ახლა ჩვენ უშუალოდ არ ყოფილვარ წარმომადგენლები, გორგიაშვილის საქმე არის, დორნიკე გორგიაშვილის ესტაფონის წინააღმდეგ, სადაც მის ადვოკატთან მქონდა ძალიან მჭიდრო ურთიერთობა და ჩვენ ვთქვათ პრაქტიკის გაზიარებით, საერთაშორისო პრაქტიკა როგორია ვთქვათ ამ ტიპის დავებზე, აი ამ მიმართულებით თორნიკეც ჩვენი წევრი გახდა ჩვეულებრივად და ასე ვთქვათ აქტიურად ხარს უჭერდით მის წარმომადგენლებს. ეხა გორგიაშვილის საქმე საერთოდ ისეთ რაღაც ისეთნაირად ვითარდება ხოლმე, რატომღაც არ ვიცი, როდესაც მოპასუხეთ ზესტაფონია, რაღაც უცნაურად ჩემი გაგებით. ისე მოხდა, რომ პირველმა კომიტეტმა, ტრანსფერების კომიტეტმა არ დააკმაყოფილა ეს არჩევი, ან მოთხოვნა რა იყო, რომ რადგან მას ჰქონდა 3 თვე დავალიანება სახელფასო, ფეხბურთელი ითხოვდა ხელშეკრულების შეწყვეტას და როგორც თავისუფალი აგენტი ისე წასვლას, რისი უფლებაც მას ჰქონდა. მაგალითად ეხა თუ კლუბის მხრიდან ეხა ამ შემთხვევაში მე ეს დაგისვათ კითხვას, თუ კლუბმა თქვა, რომ მან დაარღვია სიტყვაზე რაღაც შიდა განაწესი და ამიტომ მოუხსნეს სამი თვის ხელფას. არა, ეგ სხვა რამეა. როდესაც ფეხბურთელი რამეს არღვევს, ეხა ისე ნუ გავიგებთ, რომ ყველა შემთხვევაში ფეხბურთელი ყოველთვის დამნაშავე. ხო, არა, მე ამიტომ მინდა, რომ ეხა მე არც მართალი უფრო სწორედ.
ანუ ობიექტურად რო ავიღოთ, თუ ფეხბურთელმა რაღაც დაარღვია და მას დისციპლინარული პასუხისგებლობა უნდა დაეკისროს, ამისთვის არსებობს წესი. Მას აფრთხილებ ამის შესახებ, აბარებ გაფრთხილებას, არ ვიცი რა ფორმით ხელშეკრულებებში უნდა იყოს გათვალისწინებული შეგვიძლია. ეს არის ამ თემაზე კიდე მეოთხე ხელშეკრულებებზე. კი ბატონო, ეს საკე თემა არის, როგორ და რა იწერება შიგნით, მაგრამ თუ არ აფრთხილებ შენ ფეხბურთელს, რომ მან დაარღვია რაღაც და ამის გამო მას დისციპლინარული პასუხისგებლობა ეკისრება, სხვანაირად არ გამოდის დისციპლინარული პასუხისგებლობის აღსრულება. თორემ კი გორგიაშვილი არის ფეხბურთელი, რომელსაც არასოდეს არ ქონია დისციპლინარული პასუხისგებლობა, გაფრთხილებაც კი მიღებული 2005 წლიდან დღემდე. ანუ ის არის სანიმუშო ფეხბურთელი კლუბში, რომელსაც უბრალოდ აღარ გადაუხადეს სამი თვის ხელფასი და იძულებული გახდა, რომ ეგარ მაგრამ კარგი ფეხბურთელი რომ მე შემიძლია ნამდვილად ხოდა ეროვნულად არ ხდებოდა ნამდვილად თავის, მაგრამ ანუ ეხა დავა პრინციპში გრძელდება, შემდეგ უკვე ზემდგომა კომიტეტმა გააუქმა იმ ტრანსფერების კომიტეტის გადაწყვეტილება და დააკმაყოფილა ფეხბურთელის სარჩელი, ანუ თუმცა ესეც გასაჩივდა ეხა უკვე კიდევ арбитраში და ბაჭო საკმაოდ ცელი ინფორმაცია იყო. მე მგონი იჩაგრება ფეხბურთელი. კი, კი, კი. ამიტომ რომ ნაკრების კანდიდატი, ხა წევრი მოდი ესე გადაჭრით, ნუ ვიტყვით, დღეს არის უგუნდოთ. ხო, ეხლა ჩვენ ფაქტებს ვამბობთ, თუნდაც ისეც ნუ გავიგებთ, რომ რაღაცა იურიდიულ დეტალებს ვარჩევთ, არა, უბრალოდ ეს ფაქტებს ვამბობ და ძალიან დეტალურად წერია სხვა შორის ეს ფაქტი, ეს გამოქვეყნდა გეოსპორტს ჯიზე, ამ სპორტულ პორტალზე, დეტალურად აი ეს ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანია, ნებისმიერ შეუძლია პრინციპში ნახოს თავის გადაწყვეტილებებიანად, მსჯელობარაზე მიდის და ეხლა მეორე მხარეა იქვე არის, თქვათ იმ პორტალზე იქვე არის პოზიცია იმისი, რა ქვია, ზესტაფონის რა. კლუბისაც და ფეხბურთელისაც. კი, კი, და ეს არის მთავარი ორივე მხარე უნდა იყოს, იმიტომ რომ ხო, ეხლა ჩვენ რამდენიც არ უნდა ვისაუბროთ, საბოლოო გადაწყვეტილება ჯერ არ დამდგარა, საბოლოო გადაწყვეტილება ალბათ იქნება და იმედი გვაქვს რომ შექმნილი ვითარებით ფეხბურთელი, ეხლა უბრალოდ ფაქტიურად როგორი სიტუაციაა შექმნილი, რომ იმის გამო რომ ფეხბურთელს არ აუღია სამი თვის ხელფასი და მან დაიწყო დავა, მას უფლება არ აქვს და ის ვერ მიდის სხვაგან სავარჯიშო სათამაშო და 4 თვეა მინდორზე ვერ გადის ეროვნული ნაკრების ფეხბურთელი. ესეთი რამ არ უნდა ხდებოდეს რა. არსად არ ხდება ესეთი, თუნდაც როდესაც ფიფაში მიდის დავა, იქ ყოველთვის რჩება ფეხბურთელს უფლება, რომ ვიდრე დავა გადაწყდება, მას შეეძლოს თამაში, იმიტომ რომ ფეხბურთელის საქმიანობაც არის შეზღუდული დროზე, ხო, დამოკიდებული. არ არის 65 წლამდე პენსიონერი, ასე ვთქვათ, შრომის გამოდებლობა როგორც ითვალისწინებს პირობითა თუ ამ. ანუ მისი პროფესიული საქმიანობის ასაკი არის შეზღუდული და ახლა მithumetes ესეთ ფეხბურთელს, რომელიც ნაკრების ფეხბურთელად ითვლება, არ უნდა ქონდეს აკრძალული ფეხბურთის თამაში. როგორ დავაშიც არ უნდა იყოს ის ჩაბმული და მithumetes რა დავაშია ჩაბმული. მისაღებ ხელფას ითხოვს, ხო? ანუ აი ეს რაღაც ნიუანსები არის მომენტები. ხა ეს დეტალურად ძნელია გარჩევა თუმცა, მაგრამ ეს არის მხოლოდ ერთი მაგალითი, თუ კიდე არის ხა კონკრეტულად ყველა შემოთვლას არ თქო? ხო, არა, არის მაგალითები, არის კიდე გვაქვს ჩვენ ხა გარკვეული პრობლემებია შექმნილი სხვადასხვა გუნდებში ხელფასებთან დაკავშირებით, უბრალოდ არ არის ჩვენი მიზანიც არ არის, რომ თქვათ პირდაპირ გავიქცეთ და ჩივირი დავიწყოთ. ხა ჩვენ ეს არის ქართული რეალობა, ქვია. ხო, ამას ჩვენ მედიაციის საშუალებებს აუცილებლად გამოვიყენებთ, ყველასთან ვაპირებთ მისვლას ამ კლუბებთან და დალაპარაკებას, იმიტომ რომ ხა ნამდვილად ესეა, ფეხბურთელის პროფესია მეტი არაფერი არ აქვს. ფეხბურთელს თუ ხელფასი არ მიეცი, მას თავისი ოჯახი ყავს, ხო, თავისი რაღაც გარკვეული ვალდებულებები აქვს. იგივე ბანკების თუ სხვა იმის მის ის უნდა ფიქრობდეს თუ რა. ყოფითი პრობლემები ყველას აქვს. რა თქმა უნდა, ანუ სხვა შემოსავლის წყარო არ აქვს და პირდაპირ უწერიათ კონტრაქტებში, რომ აკრძალული კონტრაქტებში, რომ მათ აკრძალული აქვს სხვა შემოსავლიანი საქმიანობის განხორციელება. რანაერთუნდა ხო, აი წარმო ხო და მაგას უნდა პროფესიონალი გააკეთოს პროფესიონალ ფეხბურთელს, ხო, ხო, ვერ გააკეთებს, ხო, ანუ იმიტომაც აქვს აქ ხელფასი და იმიტომაც უნდა იღებდეს დროულად, რომ მისი საქმე ეს არის, ხო, ანუ ეს ეხა ეს პრობლემა, ხელფასის პრობლემა მარტო საქართველოში არაა, ყველგან არის, მაგრამ საკმაოდ ისეთ ქვეყნებში სადაც წესი და რიგი წარმოუდგენელია რომ კი ბატონო, თუმცა გარკვეული მოქმედებები თუ არ გატარდა ამ მიმართულებით, თქვა ამ ზოგადად არ რაღაც კონკრეტულ შემთხვევებში და რაღაცა გარანტიები არ იქნა მოთხოვნილი ფინანსური, რომ მინიმუმი სახელფასობადე არსებობს. აი ბევრგან არის, ბევრ ასოციაციას, სხვადასხვა სპორტის სახეობებს არის მინიმუმი, მაქსიმუმი ხელფასის. ხა, ან მაქსიმუმი ფეხბურთში არ არის, მაგრამ მინიმუმი ბევრგან არის. კი, განსაზღვრულია. იცით როგორ არის მინიმუმი ზოგადად ფიფას რეგულაციებიდან? მაგრამ მე მგონი UEFA ამ საფინანსო ფეირპლეიზე როცა მიდის ლაპარაკი, აპირებს მაქსიმუმის შემოღებას, მithumetes აი ბეილის და მსგავს ტრანსფერების გა მაგაზეც არის საუბარი, თუმცა საბოლოო ჯამში ხა მაგას დრო გვიჩვენებს, მაგრამ რაც შეეხება მინიმალური ხელფასის განსაზღვრას, ამის დეფინიციას ფიფას რეგულაცია იძლევა.
რომელიც ამბობს, რომ პროფესიონალი ფეხბურთელის ხელფასი უნდა იყოს იმაზე მეტი, ვიდრე კლუბი ხარჯავს აი ამ კონკრეტულ ფეხბურთელზე. Anu ეს ახლა არ არის დათვლილი ჩვენთან ბუნებრივია. აი ეს უნდა მეთქვა რომ ჩვენთან ვინმე ითვლის ამ არც არავინ არ ითვლის, რა თქმა უნდა, ეს უკვე შემდეგ ეტაპზე ჩვენ რო გადავალთ ჩვენ თანამშრომლობას ვაპირებთ ფეხბურთის ფედერაციასთან და ფეხბურთის ფედერაციასთან ქონდა კიდე ჩვენ უკვე ამაზე საუბარი. ძალიან და ძალიან სასიხარულოა რომ ღია არის ფეხბურთის ფედერაცია ამ საკითხებზე სასაუბროთ. ხო, მაგრამ როგორ უნდა ელაპარაკოთ გუნდთან სიტყვაზე? აქ არის ჯერ ის არის განსასაზღვრი რომ არის კერძო კლუბები, არის სახელმწიფო კლუბები, სახელმწიფო კლუბები, რომელსაც ერთწლიანი ბიუჯეტი აქვს, ერთწლის სეზონი, კალენდარული წლის სეზონი არ არის, სიტყვაზე ივნისიდან დეკემბრამდე აქვს თანხა და მეტ კონტრაქტს ის ვერ უფორმებს. იმიტომ რომ რა იქნება იანვარში არ იცის. ხო, ანუ განერათ უნდა განის. ბატონო, ეს არის პრობლემები ჩვენ, რასაც ვამბობ და ჩვენ გვესმის, რომ ეს პრობლემებია, მაგრამ თუ არ დავიწყეთ ჩვენ დღე ამ გამოსავლებზე საუბარი და კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, ვერასოდეს ვერ გავწდებით ჩვენ ამ პრობლემებს. ხო, საუბარი იმაზეა, რომ არ უბრალოდ საწყენია, რომ როდესაც არის სახელმწიფო კლუბი, იქ ფეხბურთელი თამაშობს, იქ მასზე იხარჯება აი ეს თანხა, რაც თქვით. დიახ. იქ ხელფასსაც უხდიან. მაგრამ კლუბი მოგებას ვერაფერს ვერ ნახულობს, იმიტომ რომ ფეხბურთელი მიდის. მას დაუმთავრდება კონტრაქტი. ორთვიანი, სამთვიანი, ერთკვირიანი, რა ვიცი, რამდენი. ალბათ მანდატ შეიძლება გამოსავლის მოძებნა იმ თვალსაზრისით, რომ თუ სახელმწიფო ყოველწლიურად ისედაც იხდის და ისედაც მან იცის, რომ მომავალ წელსაც გადასახდელი აქვს, ხო, რაღაცა სწორი მენეჯმენტის გაკეთების შეიძლება წინ დავაარი, რომ კლუბებს რაღაცა სხვადასხვა ვარიანტებია რამდენი წელი, მაგრამ ბიუჯეტი არ იძლევა ამის საშუალებას და მაშინ და კანონის წინ ურთიერთსაწინააღმდეგო გამოვა. არ იცის კლუბმა რამდენი ექნება შემდეგ წელს ბიუჯეტი და არ იცის ექნება თუ არა, როგორ უნდა გაუფორმოს კონტრაქტი ფეხბურთელს. ხო, არა, ზუსტად მაგაზეა საუბარი, რომ აი ეს გამოსავლები უნდა იყოს სიტყვაზე 3, 5, 10 წელი რომ იყოს და განსაზღვრული წინასწარი. კი ბატონო, კი, კი. ერთ-ერთი გამოსავალი ეგარი, მაგრამ ეს სამჯელო თემებია, რომელიც შეიძლება ხა კონკრეტული სულ ყოველთვის ესე ვამბობთ ხოლმე და ესე გვესმის ხოლმე, რომ სამჯელოა, სამჯელოა, მაგრამ ხო, ჩვენი ფეხბურთის პრობლემაა ესე, რომ სტრუქტურა არ არის დალაგებული. ხო, აი რაღაცა ნაწილი ის თავარი პრობლემა ალბათ. აი ზუსტად ფეხბურთელების ჩვენი მიზანი რა არის, რომ ფეხბურთელების უფლებების დაცვიდან გამომდინარე, სადაც მიდის ეს გადაკვეთის ხაზები, იმ მიმართულებებით ველაპარაკოთ, ვესაუბროთ ფეხბურთის ფედერაციას და ეს არის თქვათ იგივე ხელშეკრულებების თემა. ხო, ხელშეკრულებების თემა, რომელიც ჩვენთან არის და მესამე პუნქტი, რაც გიწერეთ, ფეხბურთელების განათლებისა და პროფესიული განვითარების ხელშეწყობა. აი ზუსტად აქ მივიდა, რომ 17 წლის, 15 წლის ფეხბურთელი აფორმებს კონტრაქტს მართალია მშობლის თანხმობით, მაგრამ მარშობელმა არის ის იურიდიული დეტალები და იქ ესეც სოციალურ ყოფაზე მივდივართ, ოღონდ რამე ხელფასი დაუნიშნონ და თანახმაა. კი ბატონო, და არის ხუთწლიანი კონტრაქტები და რაღაც სასწაული კაბალური პირობები. კი ბატონო, გეთანხმებით, რაც არ არის სწორი და რაც მძიმე სიტუაცია არის, თქვათ ამ კუთხითაც დღევანდელი რეალობა ეგეთია, რომ ნამდვილად ესეა, რამ ოღონდ რამე იყოს და თქვათ ყველაფერზე ხეს. და მე ერთი მაპატია ბესო, ერთი წლის შემდეგ ფეხბურთელი კარგად ათამაშდება და სიტყვაზე 100 ლარი აქვს მას ხელფასი დანიშნული და ის კლუბის მეპატრონე მას არ მოუმატებს, იმიტომ რომ ხუთწლიანი კონტრაქტი აქვს. აღმოჩნდება, რომ დიახ. სწორედ ამიტომ ვამბობთ, რომ ჩვენი მიზანი პარალელურად აი ამ რაღაც დაცვითი მოქმედებების განხორციელებისა არის ისიც, რომ ვიდრე ფეხბურთელი კონტრაქტს გააფორმებს კლუბთან, იკითხოს, ან მოვიდეს ჩვენთან, ან და კითხოს, რომ აი ეს კონტრაქტია ჩვენ შემოთავაზებული და იქნებ ხა არ არის ისეც რომ ვთქვათ ყველა კლუბი ისე უდგებოდა. არა, არა, ესე ხა ესე რომ იყოს მაშინ საერთოდ აღარ იასებდა. საერთოდ აღარ იასებდა, ხო, ბუნებრივია, იმიტომ რომ არის რაღაცა გონიურული საკითხები, რომელთან შეიძლება გარკვეული შედეგების მიღწევა, ვთქვათ, მოლაპარაკების დროს. ამიტომ ვიდრე ხელს მოაწერდნენ, ესეც ერთ-ერთი თემა არის ჩვენი სამუშაო, რომ მოვიდნენ, გვაჩვენონ, რეკომენდაცია აიღონ, რჩევა მიიღონ და იმის მიხედვით, ან ვთქვათ, ჩვენც წარმოვადგენდით, შეგვიძლია ამის გაკეთებაც, რომ მათი როგორც წარმომადგენლები მიიყვეთ იმ კლუბთან და ვისაუბროთ აი ამ კონტრაქტის პირობებზე. ბესო, როდესაც ფეხბურთელსა და კლუბს შორის ხდება კონტრაქტი, ეს კონტრაქტი მიდის საბოლოო ჯამში ფეხბურთ ფედერაციაში, სადაც ესმება წერტილი. დიახ. ნუ ხა წერტილს გულისხმობ, რომ სადაც რეგისტრირდება. სადაც რეგისტრირდება, ხო, ეს უნდა მეთქვა, სადაც რეგისტრირდება. რამდენად გადის ეს ფეხბურთ ფედერაციაში ეს ყველა კონტრაქტი? გუნჩი შეიძლება იყოს 25 ფეხბურთელი, ხო, კონტრაქტით. ეს სათითაოდ უნდა გაიაროს ფეხბურთ ფედერაციამ ეს კონტრაქტი და თუ რაიმე დარღვევა უკვე უნდა დაბრუნდეს კლუბში. იცით რა არის? შინაარსი ზუსტად ეგ არის, მაგ ჩანაწერის, რომ რეგისტრაცია მექანიკურ რეგისტრაციას არ გულისხმობს. იმიტომ რომ როდესაც ფეხბურთის ფედერაცია, ხა მე ვამბობ,
დღევანდელ სიტუაციაში როგორ ხდება? ხო, ჩვეულებრივად მიდის ხელშეკრულება და რეგისტრირდება ეს ხელშეკრულება, რომ ჩაითვალოს, რომ ფეხბურთელი ნამდვილად კლუბში არის. მაგრამ იქ არ მოწმდება, ვთქვათ, რა უწერია ხელშეკრულებაში, რამე ისეთი ხუარწერია, რომელიც ეწინააღმდეგება ფიფას რეგულაციებს, უეფას მოთხოვნებს. ესეთი შემოწმება არ ხდება დღეს ფეხბურთში. ნამდვილად არ ხდება. არ ხდება ნამდვილად, იმიტომ რომ რო ხდებოდეს, ძალიან ბევრი ხელშეკრულება არ იქნებოდა იქ რეგისტრირებული. Სწორედ ესეც ერთ-ერთი საკითხია, რაზეც ჩვენ ვაპირებთ თანამშრომლობ ფედერაციას, რომ თქვათ, შეიქმნას რაღაცა სტანდარტული ხელშეკრულების ფორმა, რომელიც დამტკიცდება ფედერაციის მიერ. Стандартული არ გულისხმობ ფინანსურ ნაწილს, ფინანსური ნაწილი რა თქმა უნდა საკია. არა, სტანდარტული ცოტა ძნელია ახლა, იმიტომ რომ სხვა რაღაცას ვამბობ. არ არის ძნელი, იმიტომ რომ ფეხბურთის ფიფას რეგულაციების მიხედვით ფიფა ადგენს მინიმალურ სტანდარტებს, რა უნდა იყოს ხელშეკრულებაში განსაზღვრული. ხო, აქ მინიმალურ სტანდარტზე. მინიმალურ სტანდარტზეა საუბარი. სტანდარტულ კონტრაქტზე ხა ყველა ფეხბურთელი არის ინდივიდი, ზოგი მოდის და მოყავს ახალგაზრდა 17 წლის ფეხბურთელი, მისი კონტრაქტი სხვანაირი უნდა იყოს და მოყავს 25 წლის ვარსკვლავი, ბჭყალებში თქვა, მოდი ვარსკვლავი, მაინც მოყავს მისი კონტრაქტი სხვა. მაგალითად დანია. მარტო ფინანსურად არ უნდა იყოს ეს განსხვავება. მე გეტყვით, როგორ დანიაში მაგალითად არსებობს შეულებრივად სხვილტანიანი ხელშეკრულება, სადაც აი ეგ რასაც თქვენ ბრძანებთ, ეხა არის ყველაფერი ცალცალკე დეტალურად განსაზღვრული და ეს ხო, ჩიტუნის დასმის ის მონიშნულია, ადგილი აქვს რა და ის უნდა მონიშნო. რომელი ვარიანტი გაქვს? პროფესიონალია, ნახევრად პროფესიონალია. ეს ყველაზე კარგია. ანუ ზუსტად მაგას ვამბობ. ეს არის ის სტანდარტები, რომელსაც და მარტო დანიაში არ არის ეგრეა ყველა, ასე ვთქვათ, ნორმალურ და განვითარებულ ქვეყანაში. ზუსტად აქეთკენ მივდივარ ჩვენც, რომ არ უნდა ხდებოდეს ისეთი რაღაცეები, რაც ისეთი ხელშეკრულებებში, ისეთი პირობების არსებობა, რაც დღეს ჩვენ გვაქვს ამ შემთხვევაში, ხო? და სხვა შორის მე აქვე მინდა ძალიან ისეთი მადლიერებით ვთქვა, რომ ორი კლუბი გამოეხმაურა ჩვენ ამ ინიციატივას. ეს იყო ქუთაისის ტორპედო და თბილისის ლოკომოტივი, რომელმაც გითხრეს, რომ სანამ ჩვენ გავარკვევდით, ვთქვათ, ფეხბურთის ფედერაციასთან აი ამ სტანდარტულ ხელშეკრულებების ვარიანტს, ისინი მზად იყვნენ ჩვენთვის მოეცათ მათი ხელშეკრულებები, არიან უბრალოდ იყვნენ კი არა, მზად არიან რომ მოგვცენ ეს ხელშეკრულებები. ერთობლივად გავიაროთ, ვთქვათ, თუ სადმე პრობლემაა და ეწინააღმდეგება, ვთქვათ, ფიფას რეგულაციას და სტანდარტს მოვიყვანოთ შესაბამისობაში და მათი პოზიცია ნამდვილად გასახარია იმ თვალსაზრისით, რომ ეს ამ კლუბის პრეზიდენტები ამბობენ, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ფეხბურთელი იყოს ორიენტირებული მხოლოდ ჩვენ კლუბზე. ის არ ფიქრობდეს, რომ მას ხელფასი დაუგვიანდება, ის არ ფიქრობდეს, რომ ტრავმა რომ იყოს ვინ უკუნალებს და სადაც უკუნალებს. ეს ერთ-ერთი თემა აუცილებლად თუ ჩადებული იყო. ამიტომ ვართ ჩვენ იმედით, რომ სხვა კლუბებიც მიბაძავენ ამ კლუბებს და ამ დადებითი ისეთებია. არის ფეხბურთელის ინტერესი უნდა იყოს და კლუბის ინტერესი, იმიტომ რომ ფეხბურთელია. არ არსებობს ფეხბურთი ფეხბურთელის გარეშე. ესაა ჩვენი სლოგანიც. არ არსებობს ფეხბურთი, არსებობს კლუბი. რისთვის არის კლუბი, ხო? იმიტომ საიდ ვინ ქნის კლუბს? ფეხბურთელი თუ არ ყავს, თუ არ ყავს ძლიერი ფეხბურთელი, თქვათ, განათლებული, გაცნობიერებული მის უფლებებში და თუ მას თვის დარწმუნებული არ არის, რომ ის დაცულია ამ კლუბში და ის კლუბის ინტერესებს როგორც ატარებს, კლუბიც მის ინტერესს ატარებს, აქ შემთხვევაში არ გამოვა, რა თქმა უნდა. ამიტომაც ვფიქრობთ, რომ აი ამ კლუბების მაგალითზე სხვა კლუბებიც დადებითად გამოეხმაურებიან. ხა მე შეიძლება ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს თქვა სხვა კლუბების მხრიდანაც, თუმცა ვფიქრობ, რომ ნამდვილად იქნება ეს მომენტი, რომ იმიტომ რომ მათ თუ სწორად შეხედავენ სიტუაციას, მათ ინტერესი არის ნამდვილად, თქვა მყარი ფეხბურთელის ყველა გუნდში, რომელიც გუნდის ინტერესზე ფიქრობს. ხო, ძალიან საინტერესოა, ერთი რამაც უნდა კითხო ძალიან უცფათ, იმიტომ რომ დრომთავდება აი ეს ანსამბლია რაც იყო ფიფპროსი, თქვენი ყავით საქართველოს ჯერჯერობით არ არის მაგრამ წევრი არის დამკვირვებლის სტატუსი აქვს და ძალიან მალე ჩვენ მივიღებთ მოქმედებების გეგმას, რომელიც მაპს მიიღებთ. მაპს მივიღებთ ჩვენც კი და ოღონდ ჩვენი მაპი სხვანაირია და ნამდვილად უახლოეს პერიოდში მოხდება მივიღეთ ჩვენ ამის დაპირება და გარანტიები, შეცვლა ჩვენი სტატუსის კანდიდატ წევრის კანდიდატად გადავალთ და ეს უკვე ძალიან დიდი რამეა ჩვენთვისაც, იმიტომ რომ FIFPRO ნამდვილად ძლიერი ორგანიზაციაა. ხო, ნუ ეხლა სოფლიოში ხავ ფეხბურთს ადევნებს თვალყურს, მე მგონი ისაც გასაგებია რა. და ამ პოლიტიკურად ჩართულია, ვთქვათ, UEFA-ს წარმომადგენლები ყოველთვის ყავთ მათ ბორჯში, შემადგენლობაში და მათი ლობისტი ყავთ ევრო პარლამენტში და ანუ მუშაობენ საკანონმდებლო კუთხით ევრო პარლამენტში და ასე შემდეგ. ძალიან ძლიერი ორგანიზაციაა და ჩვენი ვთქვათ, მიზანიც ის არის, რომ აი ეს სიკეთე, რასაც FIFPRO ვთქვათ, სხვა ქვეყნებში აკეთებს, გადმოვიტანოთ აქაც.
ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამაში გუეჩი ბოლომდე დაგვიდგება ფეხბურთის ფედერაციაც, იმიტომ რომ გვაქვს ამაზე. ხო, ეს საერთო ინტერესი უნდა იყოს აქ ფეხბურთის განვითარებაზე. მარტო ერთი კონკრეტული ორგანიზაცია ვერ მიაღწევს. რაღაცას კონკრეტულ დონეზე თქვათ, შეიძლება მიეხმაროს და უფლებები დაიცვას, მაგრამ ზოგადად პრობლემა შეიძლება დარჩეს სისტემური. თუ სისტემურად არ მიუდგა ფეხბურთის მართველი ორგანო გარკვეულ გადაწყვეტილებებს, არ მიიღო ისეთი გადაწყვეტილება. და ახალი გულწრფელობა, მე ვფიქრობ, რადგანაც სუ ამაზე ვსაუბრობ, რომ აი ნებისმიერი ფეხბურთელი, ნებისმიერი კლუბი ურთიერთ რაღაცა საჯაროდ არ უნდათ ამის გამოტან, როცა საჯაროდ იქნება გამოტანილი და ყველაფერი იქნება ნათქვამი. მე ვფიქრობ, გაცილებით უფრო მარტივად მოგვარდება პრობლემები და შემდეგ იქნება კიდე უფრო გადაჭრა. აქ არის სპეციალური ბუკლეტი, გაგდა ძალიან მოკლედ რო. კი, ეს არის არ გააყალბო, ეს არის ცალკე აქცია, რომელსაც ვიფრო ატარებს, don't fix it. და ეს არის მოწოდება ყველა ფეხბურთში. მაგარი გარიგებულ თამაშებზე ბუნება. გარიგებულ თამაშების წინააღმდეგ ბრძოლა და მოწოდება ფეხბურთში დასაქმებული ყველა პირებისთვის, არამხოლოდ ფეხბურთელებისთვის. ეს არის თქვენი ერთ-ერთი პრიორიტეტიც, რომ აქ აქტიურად უნდა იყოს ჩართული. ნამდვილად კი, ჩვენ ამ კამპანიას უახლოეს მომავალში დავიწყებთ, რომ არ გააყალბო. და პრინციპში ეს არის, ვთქვათ, ის მოქმედებები, რაც უნდა იცოდეს ფეხბურთელმა, რაც უნდა იცოდეს. ხო, ფეხბურთელმა უნდა იცოდეს, რომ შემდეგ რა ელისი მას და შედეგი რა მოყვება და როგორ უნდა მოიქცეს, ვინმე თუ მივიდა მასთან და გაყალბება მოთხოვა. ანუ კარგი, ბესო, ძალიან დიდი მადლობა, სამცხეო ჩვენ დრო ამოიწურა და მე კიდევ ერთხელ ვფიქრობ, ეს რაღაცა კომპლექსური თემა არის და ერთი გადაცემით ამას ვერაზროს ვერ დავასრულებ და აი იგივე და ნებისმიერი პროექტის დაწყებისას და ნებისმიერი პრობლემის წარმოშობისას ჩვენ მზად ვართ ვისაუბროთ აქ ამ სტუდიაში. დღეს კი დიდი მადლობა მინდა გითხრათ, ხელხაზეც ვიტყოდი ორი სიტყვით, იმიტომ რომ ბევრი რაღაცის თქმა მინდოდა ვერ ვასწრებთ და ჩვენ დღეიდან პრინციპში ამუშავდა ჩვენ ცხელი ხაზი, რომელზეც ნებისმიერ არა მარტო ჩვენ წევრს, ნებისმიერ ფეხბურთელს, რომელიც დღეს არაა ჩვენი წევრი, მაგრამ ხვალდაზე გახდება წევრი, ნებისმიერი პრობლემის შემთხვევაში ან შეკითხვის შემთხვევაში, რომელიც იმ კონკრეტულ შემთხვევაში შეუძლია, ეს ტელეფონი არ ითვება, მობილური ნომერია და 24 საათის განმავლობაში ჩართული იქნება. გამოვაცხადებ ამას თქვენს ნებართვით, ეს არის 571 07 07 78. მე ვიტყვი, რომ თქვენ გაქვთ ფეისბუქზე სპეციალური გვერდი, სადაც შეგიძლიათ ყველა შეხვიდეთ. კი ბატონო, ნებისმიერი ინფორმაცია ჩვენ იქაც გვიდევს, ჩვენ ვაპირებთ ახლა ვთქვათ ყველაზე ხშირად დასმული შეკითხების თემის გამოყოფასაც, თარგმნით გადაწყვეტილებებს, რომელიც FIFA-ს დაობის განხილვის საბჭოს აქვს გამოტანილი და ანუ ეს განათლება, ეს მიწოდება ინფორმაციის უბრალოდ ცნობიერების ამაღლება, განათლებას ამას ვერ დავარქმევთ. ანუ ფეხბურთელი მომზადებული იყოს ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში, რაღაც ვიწყებთ. გარმედია რომ დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ბესო აბაშიძე, საქართველოს ფეხბურთელთა ასოციაციის პრეზიდენტი იყო ჩვენი სტუმარი. ამ თემაზე კიდევ ბევრჯერ ვისაუბრეთ, მე კი დღეს გემშვიდობებით ამით, ნახვამდის.